ამოცანაშკვე უბნებია, რომ ვიპოვოთ 5 პლუს 5 პლუს 5 პლუს 5 პლუს 5 პლუს 5 პლუს 5, რამდენი ხუთიანიცა დავთვლით და ჩავწეროთ ეს გამრავლების სახით. უნდა ჩავწეროთ გამრავლების სახით სამნაირად. ესე იგი, სამი სახე უნდა გავაკეთოთ სამი სახის ჩანაწერი, ასე ვთქვათ, გამრავლების. და მოდი დავწეროთ ჯერ, შეუძლებელია რამდენი ხუთიანი არის ვნახოთ, უფრო სწორად. ესე იგი, გვქონდა 1, 2, 3, 4, 5, 6 და 7 ხუთიანი დასაწყისში. და ახლა გვინდა რომ მოვიფიქროთ თუ როგორ გადაიწერება ეს ნამრავლის სახით. ესე იგი, როგორც ხედავთ, არის 5 ცალი 7-იანი, კი არა, 7 ცალი 5-იანი, უფრო სწორად. და რითი თქმა შეგვიძლია, ესე იგი, გვაქვს 7 ჯერ 5. ამ შემთხვევაში ჯერ მათემატიკურად არაფერს არ ვამბობთ, უბრალოდ ვამბობთ, რომ გვაქვს 7 ჯერ 5, აი იგივე რაც ნებისმიერ ნიუცერ თქვა, თქვათ 7 ჯერ ვაშლი, 7 ცალი ვაშლი, ან ზუსტად ეგრე გვაქვს 7 ცალი 5-იანი, რომლებსაც ვკრებთ 9-ია. და ცოტა ხანში გავაკეთებთ კიდეც მათემატიკურ ჩანაწერს. და ამის მათემატიკური ჩანაწერი არის შემდეგნაირი. ეს ჩაიწერება ასე: 7-იანის ნამრავლი 5-იანთან. ესე იგი, მათემატიკურად წერთ როგორ? 7 გამრავლებული 5, ეს არის გამრავლების ნიშანი. ასევე მეორენაირი ვარიანტი არის 7 წერტილი და 5-იანი, რაც ეს წერტილი ისევ გამრავლებას ნიშნავს. ისევ ნიშნავს გამრავლებას, ზუსტად ერთი ეგვე რაღაც არის, თუმცა აქ საინტერესო ის არის, რომ გარდა ამისა შეგვიძლია ეს ყველაფერი გავაკეთოთ პირიქით. ანუ ჩავწეროთ არა მარტო როგორ 7 ჯერ 5, არამედ 5 ჯერ 7. ეს იქნება ერთი და იგივე. ეს იქნება ზუსტად ერთი და იგივე შინაარსის მატარებელი. გინდ დაგვიწერია 5 ცალი 7-იანი და გინდ 7 ცალი 5-იანი. ჯამი იქნება ერთი და იგივე. და ასევე 5 გამრავლებული 7-ზე, ოღონ წერტილის აღნიშნით, ეს ორივე ჩანაწერი როგორც გითხარით, ერთსა და იმას ნიშნავს. შეგიძლიათ ფრჩხილებშიც დაწეროთ 7 და 5. ეს ჩანაწერიც ამბობს, რომ გამრავლება გვაქვს 7-იანის და 5-იანის და იგივე 5 და 7. ორივე ამბობს, რომ ვამრავლებთ 5 7-ზე. და 7 5-ზე. ეს ყველა ჩანაწერი, იმედი არ დაიბენით, ყველა ჩანაწერი არის 6-ვე ჩანაწერი ამ შემთხვევაში არის ერთი და იგივე მნიშვნელობის მქონე. 5 დამატებული 5 არის 10, შემდეგ კიდე დამატებული 5 არის 15, შემდეგ დამატებული 5 იქნება 20, შემდეგ კიდე უმატებთ 5-ს არის 25, შემდეგ 30 და ბოლოს 35. ესე იგი, გამოდის რომ თითოეული ეს მნიშვნელობა ყოფილა 35 სტოლი. თითოეული ეს ჩანაწერი უდრის 35-ს. უბრალოდ შევკრიბეთ 5-ები. და გამოვიდა რომ 7 ჯერ 5 ან 5 ჯერ 7 = 35-ის. ასევე საინტერესო რაღაც, რაზეც შეგვიძლია ვიფიქროთ, არის ის, რომ მართალი არ უთხოვით აქ, მაგრამ მე მგონი მაინც ღირს ხაზე გავუსვათ, რომ 5 ჯერ 7 და 7 ჯერ 5 რადგან არის ერთი და იგივე, რადგან ერთსა და იმავეს ნიშნავს. ესე იგივე ვთქვათ, რომ გვაქვს 5 ცალი 7-იანი ჯამი, ანუ 7 + 7 + 7 + 7 და + 7. ზუსტად იგივე ლოგიკით გვაქვს 5 ცალი 7-იანის ჯამი, მათ ერთმანეთს უმატებთ შეულებრივად. და თუ შემოწმებთ მართლაც მიიღებთ რომ ამისი პასუხიც არის 35 და ასევე 9-ია რაც მივიღეთ 5-ნების ჯამიც 7-ის 5-იანი ჯამიც არის 35. სწორედ ამიტომ არის რომ 7-ჯერ 5 და 5-ჯერ 7 ერთი და იგივეა.